ბავშვობის ოცნება რეალობად აქცია. სამშობლოში დედოფლის გვირგვინი და მისი სტატუსი მოირგო. ახალ კი მსოფლიო ასპარეზზე აპირებს ძალების მოსინჯვას. ულამაზესი ქერა გოგონა, 22 წლის ჟურნალისტი, ნინუცა როსტიაშვილი, საქართველოს სახელით მრავალწლიანი ისტორიის მქონე, პრესტიჟულ სილამაზის კონკურს მის ინტერკონტინენტალ 2019-ზე მიემგზავრება. მას შემდეგ, რაც მის საქართველოს კონკურსზე გამოვედი, სხვადასხვა შემოთავაზებებით თავისთავად მოვიდა. ერთ-ერთი არის მოწვევა მის ინტერკონტინენტალიდან, სადაც საქართველოს სახელით მიწევს გამგზავრება. ყოველთვის მინდოდა, რომ მეც რაღაცა ჩემი პატარა წვლილი შემეტანა ჩვენი ქვეყნის პოპულარიზაციაში და მიხარია, რომ დღეს მე მოვხვდი საერთაშორისო კონკურს მის ინტერკონტინენტალზე და მივემგზავრები ეგვიპტეში. როგორც თავად ამბობს, წინა საკონკურსო სამზადისი სასიამოვნოდ დამღლელი აღმოჩნდა. რამდენიმე ეტაპიან სამზადისში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საიმიჯო ვიდეო რგოლის გადაღება იყო, რომელიც საერთაშორისო კონკურსის ოფიციალურ ვებ პლატფორმებზე თავსდება და კონკურსანცა და მის ქვეყანას აცნობს მსოფლიოს. მე და ჩემმა ძალიან ახლო და პროფესიონალმა მეგობრებმა შევქმნით ერთობლივად ვიდეო, რისთვისაც დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ილია სეთურიძეს და ლაშა ქებაძეს, რომლებმაც იზრუნეს, თუ როგორი ვიდეო უნდა გამოსულიყო. რაც შეეხება ჩემს ვიზუალს, მაკიაჟზე იზრუნა ანუ კადალაქიშვილმა და ვიმედოვნებ, რომ არა მხოლოდ ჩემს გულშემატკივრებს მოეწონებათ ეს ვიდეო, არამედ მთელ მსოფლიოსაც, იმიტომ რომ ამ ვიდეოში კარგად არის აღწერილი საქართველოს ულამაზესი მხარეები, კულტურა, რომელიც ასეთი მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის და იმედი მაქვს, რომ იქნება გამორჩეულიც და განსაკუთრებული. საკონკურსო მზადებაში იმიჯ ცენტრთან ერთად ტრადიციულად მარიონელას ჩაერთო და მათ ნინუცას ორი ულამაზესი კოსტიუმი შეურჩიეს. ფინალური შოუსთვის განკუთვნილი საღამოსკაბა და ეროვნული სამოსი. მის ინტერკონტინენტალის კონკურსზე მთავარი ტიტულის მფლობელის გარდა სხვადასხვა ნომინაციაში გამარჯვებულსაც დაასახელებენ. ერთ-ერთია ეროვნული სამოსის კონკურსი, რომელზეც პატრიოტი ქართველი გოგონა არაქართული გარეგნობით დიდი მედებს ამღარებს. ძალიან მომწონს ის კოსტუმები, რომელიც მარიონელამ შემირჩია. პირველ რიგში მნიშვნელოვანი არის, რომ სამოსში თავს კომფორტულად გრძნობდე. ხშირ შემთხვევაში საღამოს დიდი და გრძელი კაბები არაკომფორტულია ხოლმე, მაგრამ ეს ის შემთხვევა არ არის, რადგან თავს ძალიან კარგად გრძნობ ამ სამოსში. ასევე არის ნაციონალური კოსტუმიც, რომელიც არის ძალიან განსხვავებული და ვიმედოვნებ, რომ შესაძლებელი არის ამ კოსტუმმა მიიღოს რაიმე პრიზიც კი. მის ინტერკონტინენტალ 2019-ისთვის 84 ქვეყნის წარმომადგენელი ულამაზესი გოგონა რამდენიმე დღეში ეგვიპტეში მოიყრის თავს და 20 დეკემბრის ფინალური შოუსთვის მოემზადება. საქართველოს ღირსეულ წარმომადგენელს და ჩვენს კოლეგას ნინუცა როსტიაშვილს ვუსურებთ წარმატებას. მე იმედ არ ვკარგავ, ვიბრძოლებ ბოლომდე იმისათვის, რომ საქართველოს სახელი ამაყად გაჟღერდეს მსოფლიო არეალზე და ვიმედოვნებ, რომ წარმატებული დაუბრუნდები ჩემს ქვეყანას.